აღმოსავლეთით გამოჩნდა ვარსკვლავის ჯულის ცნობისა. ჩემო ნახვალი კაცთაგან უცნაურ სხივოსნობისა. გახკვირდნენ ვარსკვლავთ მრიცხველნი, ვერ მისწვდა მათი გონება. ინიშნეს მხოლოდ მოგვებმა და იგრძნეს უფლის მონება. ფიქრობდნენ ქვეყნის მპყრობელი სამ ქვეყნად დაბადებასა, თან მიჰყვნენ ვარსკვლავს მიმავალს, ჰგალობდნენ ქებად ქებასა. გაჩერდა ბეთლემს ბნათობი, ქვაბზე სხივები დაღფინა. სთქვეს მოგზაურთა, აქ არის ახალშობილის სჩანს ბინა. შევიდნენ, ნახეს მწოლარე, ბაგაში საკვირველი ყრმა. ნაცვლად მზე შინას ისმოდა ანგელოზთსა ამური ხმა. ხედავენ ღარიბ სახვევში, არსად სჩანს ხოჭი ჭაკვანი. დაემხვრნენ მის წინ მორჩილად, სასოებით სცეს თაყვანი. ოქრო გუნდრუკი და მური შესწირეს ახალშობილსა და უგალობდნენ სიმდაბლით საგალობელსა წყობილსა. დიდება ყოვლის შემოქმედს, დიდება მისსა მცნებასა, დიდება ქვეყნად მაცხოვრის ხორციელ.